მოგესალმებით, მეგობრებო, როგორ გავაზიაროთ ტელეფონის ინტერნეტი ლეპტოპში? აი, როგორ ხედავთ, არ არის ინტერნეტი. ახლა კი გადავიდეთ ტელეფონში. შევიდეთ პარამეტრებში. შემდეგ portable and hotspot. შემდეგ ჩავწერთ portable hotspot-ი. შემდეგ setup portable hotspot, აქედან შეგვიძლია შევცვალოთ პაროლი და ვაყენოთ რაც გვინდა. როდესაც პაროლს დააყენებთ, შემდეგ მიეცეთ შენახვა. ამის შემდეგ ჩავწერთ მობილურის ინტერნეტი. ლეპტოპში ჩავწერთ Wi-Fi. შემდეგ მოვძებნოთ გაზიარებული მოწყობილობა, ანუ ჩვენი ტელეფონის. შემდეგ ჩავწეროთ პაროლი. და დავაკავშიროთ. ამის შემდეგ განვაახლოთ გვერდი. დავილოდოთ რამდენიმე წამი.